ან მობზანდით ჩვენს მისამართზე სანდრო ეულის ხუთია, ან დარეკეთ ტელეფონის ნომრებზე, რომელიც მითითებულია თქვენს ტელეეკრანებზე. ახლა გადავიდეთ. შავი სეიფის მცველები, ჩვენი პატივცემული ჟიურის წევრები ნიკოლო ზარაბიძე და მიხეილ ანდღულაძე. გთხოვთ! Morbodi, yeah. Morbodi, yeah. I have been to the morbid. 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 I have კეთ ზაგარის პროტოკოლი ყველაფერი კარგი იყო მოგლეს და კაი დრო ატარე. კი რა ვიცი, ანუ კარგი განწყობით მოხვედი. გადასარევი. ანუ ფულსაც გავცემ? დღესთან ფულს გავცემ რა თქმა უნდა, მაგრამ დამოკიდებულია იმაზე რომ გვაქვს თუ არა ფული. სასაცილო რო იქნება მე მაგაში შეჭერმებარ მაგრამ თვითონ ფულის საშუალება თუ არის? თუ არის? მაგას نيكოლოზი ამოწმა. არის ფულის საშუალება. Ну რა ვიცი, ნახოთ უკვე კონის გახოდრები ხო. ფულისებში კი მეური ვიცინე მაგრამ ნახოთ, რა შემთხვევაში რომც არ იყოს ფული, რაღაცა პატივის ცემა ყველა ვარიანტი. იქნება, იქ რაღაც არ არის ფული. რაღაცა. დაიგავეთ თქვენი ადგილა მიუშვათ. ჩვენთან არ დაგეკარგება. ზარამ ნიკოლოზის სეიფი. ტრადიციულად ახსნი ბორდის დანიშნულებას. მონიტორი, რომელიც შუაზეა გაყოფილი და აფიქსირებს ჟიურის წევრების სახეებს. ღიმილი არ გამომეპარება. სამი ღილაკი, ლურჯი, თეთრი და წითელი. ლურჯი ნიშნავს, რომ განკუთვნილი წუთი დაიწყო. Თეთრი რომ სამწუხარო დამოიწურა, ხოლო წითელი რომ გაგვეცინა და ფული გადის სეიფიდან. მარტივია? არის ფული სეიფში? დია. მას შეგვიძლია შეუდგეთ საქმესა? შეგვიძლია. პირველი მონაწილე. აბა რომელია? ზვიად აბულაძე. აპლოდისმენტები. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ზვიად. საი დაგაზვეცნობით? დავიცი. თქვენ გამოდიოდით ნიჭიერში თუ არ ვცდები, ხო? თუ არა? კი, კი. აი, ამაშია საქმე. ნიჭიერში მახსოვს თქვენ ლურსმას ღუნავდით მახსოვს? ხო, ლურსმას ღუნავდი და ერთმა ქალბატონმა მითხრა, რა შეეჩვედი ბიჭო იმ ლურსმას? მიქიზე მაგრა თუ თქვენს რა. ძალები საერთოდ ძალები იუმორი. ძალება იციან ხოლმე, აი გახეთ ხოლმე. ლურსმანია. ძაი თქვენ აკეთეს გადავხედეთ რომ ისეთი ახლა ცხოვრობთ, შრომობთ, მთავარია პარაზიტი არ ვარო და მრავალ ხრიმ საქმიანობო. ძალიან საინტერესო არის იდეალი ქალი კაცი. ვინა? ბარაკ ობამა და ჯენიფერ ლოპესი. აი ჯენიფერ, ჯენიფერ ლოპესი გასაგებია, ნუ როგორც გავლენიანი პიროვნებაა, ჭკვიანი, ნიჭიერი, პოლიტიკოსია და პოლიტიკოს რაღაცა. ბარაკ ობამა რა, ალბათ ბარაკ ობამა კაი ფიგურაა, ხო უფრო? არა, ფიგურა არა, მაგრამ რა ვიცი, ხო, კარგი პრეზიდენტია, რომ ხალხთან მიმართებაში ესე აირჩიეს და ესე იგი კარგი ყოფილა. დავიწყოთ. დავიწყოთ, შეგვიძლია. ბატონო ზვია, წესები უნდა აგიხსნა ტრადიციულად. პირველი მონაწილე ხართ, 5 წუთი გაქვთ. პირველი 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე 400 ლარი, ხოლო მეხუთე 1000 ლარი. წარმატებული წუთის შემდეგ თანხა შეგვიძლია აიღოთ. ერთი ლექსი რომ თქვა შეიძლება? დავამთავრებით. კიდე ორი პატარა წესიცა, თანხა შეგვიძლია აიღოთ და წავიდეთ. თუ გადავწყვეტთ არჩევნას და ვერ გავაცინებთ ამ ორ ადამიანს თანხას დავკარგავთ. ახლა გინდა ლექსი თქვით, გინდა იმღერეთ, გინდა იცეკოთ. თქვენ გინდა? არა, ისე ეს შესაბამისი არა. ხო, ნუ დროის გარეშე გინდა რაღაც თქვა. აღმოსავლური პოეზიიდან არის სპარსული პოეზია. ომარ ხაიამი ხო არ არის? ომარ ხაიამი არ არის, მაგრამ არ არის ცნობილი ავტორი. ვახუშტი კოტეტიშვილმა თარგმნა და. დიახ. აა, ვახუშტი თუ თარგმნა, კი. ეცოდინებაში. კი ბატონო. გუშინ მოველ ამ ქვეყნად და ვერაფერი ვიღონე. დღეს ქვეყნის ბაზარს უმზერ და გული ვიღონე, ხვალ საიდუმლოდ მივალ და ვერ არ არა გავიგე და ამ ქვეყნად რისთვის მოველ ვერავერ მოვიგონ. აი სულ ერთი სტროფი ლექსი. აშკარ პატარის ლექსი არის. აშკარ არის. ცნობილი სპარსი. ცნობილი სპარსი. ამეთავზე ირანელი უდიდესი კლასიკოსის ნაღდი აშუღელის აშკარ ფატირის არა ვიცი ვიცი რომ ვახუშტი კოტეტიშვილმა თარგმნა. გენაცვალა.
შეგვიძლია რა ვიცი დავიწყოთ? დავიწყოთ. იმდა ბადრო ჩართო თუ შესავალი გინდა? არა, ჩართი. ჩართო. 3 2 1. გია სურამელაშვილის პაროდია. გელი გელი მოგელი მე წუთი წუთი ყოველ. კარგია. პირველივე ფუნდაზე ა მიშას გაეცინა. კარ კარ პაროდია. ვიმხელა კონტრასტი არის აი ამ ადამიანის. გამომეტყველებასი. გამომეტყველებასა და. ბიჭები მაინც გეკეთოს. ერთი ბიჭები მაინც. ცოტა ჩაი. გია სურამელაშვილის შორის რა აი როგორ შეუდა გაგეცინოთ. ფაქტია რომ გაგეცინა 50 ლარი ჩვენია. კარგი სტრატეგია და მე მგონი. ჩვენიერი. ნახოთ წინ რა იქნება. ვაგზელებთ ხო ალბათ? ხო, კი, გამაგზელებ. არა, არაფერს არ უბრალოდ დავფიქრდი და. აა, კი ბატონო, ჩავრთო დრო. კი, ჩავრთო. 3 2 1. ა ჩიკო მე ფარიძის პაროდია. გავადრო მიხდები თურმე და. მიშა ვერ უძლებს პაროდიას, მაგრამ შევატყვე. ახაც დიდი კონტრასტის წინაშე. ისეთ მოგერლები გამ შერჩეულებ რაღაცით გაგონებს. კი. აი რაღაც. აი რაღაც. კარგი. მიშას გაეცინა 100 ლარი თქვენია. ვაგძელებთ ამას. არა. არ ვაგძელებ. დაფიქრდით კარგად. აი აღარ ვაგძელებ არ. ანუ 100 ლარს დავკმაყოფილებ. კი, კი. აი ასე სწრაფად 100 ლარი მე მგონი აქ არავის არ მოუგია. 10 და არ წავუღია თან. ა? მე რა არ წავუღია. წავი შეიძლება ასე წავიღო. ხო, სასაული. ანუ საბოლოოა გადაწყვეტა. კი, კი, რა თქმა უნდა. გვენინება, გაიღოს ეს. კი ბატონო. შოქში ვარ, თუ არა გაიღოს. ა ასლანიანის მოწვევი და მაგრამ 2.50 ევრო ჯობია. ერთი აჩიკო მეფარი. გაიღოს. დიდი მადლობა თქვენთვის. აი თან გიროცო. დიდი, დიდი, დიდი მადლობა. კარგად დაარბატებები. მე მერე სალმები ამგვარ გადაცემებს და ქართველიერს ყოველთვის კონდა საბავი და მიზეზი იმისა, რომ გაცინებული ყოფილიყოს და საერთოდ ის ისტორიულად ყველა ჯერვა რამს გაცინებით ან რელიგიური რაღაც რიტუალებით გადაქონდა ქართველებს და ახლაც ისე განეორებული ქართველიერი ყოველთვის გაძლიერებული იყოს ზავსი გადაცემები. ეს ფათაშორის მინდა ვთქვა, რომ შეულებრიათ შანსი ჰქონდა რომ 1000 ლარი კი მოეგო ამაზე. არა, მე რას ვფიქრობ? ეხა იცი, აი სიტყვაზე როარ გაემართლები, ნახველი არა ვარ. როარ გაემართლები ამ ორ მომღერალს? სად მივდიო? აი ძალიან მინდოდა, ეხა ვერ დავაბრუნებ თორე უნდა ვკითხო, ეს სამე რა ჰქონდა მომზადებული? აი მე ხო უნდა ქონოდა სამი მაინც, რა 4 5. ნახოთ როგორი სტრატეგია. ისენებ რას? შემდეგ მონაწილეს. ნანა ბერძენიშვილი. გამარჯობა. დავასტი. მოგესალმებით. დანახვამდი რატო გეცინება? მე რე თუ გაგეცინება, მაშინ გამახარებ. ბოდიში არ მეგონა თუ დაბღერილი სახით უნდა დაგხვედრო. ჩახატაურიდან ბრძანდებით. ჩახატაურიდან. ჩახატაური? ხო. საქმიანობა უწერია ძალიან საინტერესო ხალბატონ ნინას. პენსიის ხარჯვა ეკონომიურად. ძალიან ფათაშორი საქმიანობს. სწორი ის არის, რა ქვია, მიდგომა ამ ხრის. ეს გურულის ისეთი ხარტი. ბაზრიდან მომავალი ჩანთებიანი მამაკაცი არის ჰობი თქვენი? დია. ხშირად ხედავთ ესეთ მამაკაცებს ხო? ხედავ ხშირად ხო და მე ამ ღირსები ასეთი რაღაცა ისეც მარტო ვარ ხო და ჩანთებით რომ მიდის მამაკაცი ბაზრიდან ناقიდები რომ მე აქ სახში, აი ასე საწალი თვალებით მივაშტერდები. და უყურებ. ანუ ეს მიხარია. ანუ ხშირად ხედავთ გურიაში ესეთ მამაკაცს ხო? კი, კი. დავიწყოთ. წარმოდებით უსულოთ ხალბატონ ნინას და შეგვიძლია დავიწყოთ. დავიწყოთ. ხალბატონ ნინა, წესები ვიცით. კი. შესავალი თუ პირდაპირ დრო ჩავ. მოდი ჯერ ნიკას მივეფერები. მე რა თქმა უნდა მოფერება. ნიკა არ აფიცოს. ჩავრთო დრო. მე ვაიცა და პუტკუნა ვარ. არა, საპარენი. არა, დროის გარეს. რამდენი დააფინანსე? ბევრს კი აწმილებ ნიკუშა. ნე ვიდიშ პუზორასიოთ. ჟირნოე მიასა ნიკუშაი. მომაგებინებ დაგლოცავთ. იყოს თქვენი სადღეგრძელო, გაგრძელებას რომ ჩვენ განითხოვთ, იქნებ წუთი დააგრძელოთ. ო, მე რომ გამომეგონებია წუთი, თუ ხახვარი იქნებოდა, მაგრამ რა ვქ ჩემამდე იყო. დაგასწრეთ. ჩართოთ. ჩართოთ. 3 2 1.
მეზობელმა მარგომ ჩაის საკრეფად ნაძზე დაგბატიჟა. იგი მეგრელი ქალია. თავმჯდომარე აგრონომი და რაიონიდან მომაგრებული კალე დოლიძე დადიან პლანტაციებში ამოწმებენ ჩაის ხარისხს. ბუჩქები ისე ამაღლებული მარტო თავები გვიჩანს. ფართობი დამრეს ადგილზეა, ქვემოთ რომ გადაიხედო, ბოლოს ვერ დაინახავ. მოვიდნენ შემოწმებაზე. კალე შემოვიდა კვალში. მოწყვიდა გაუხეშებული რამდენიმე დუყი. ქვემოთ გადაიხედა, ვერაფერი დაინახა და მარგოს ეკითხება: ქალბატონო, აგი ასე მოუკრეფავია ბოლომდეო? წელში მოხრილმა და გაღიმებულმა მარგომ კი უპასუხა: დავლა გამოპუტული მაგ ბატონო. კალემ დინჯად შეთვალიერა და დაღაგიჭირს აბა. ნიკო ბაზარაბიძე. კარგად ხონდა. აგეგი მაქსიმი, აგეგი. ძალიან ისე ფატრულად დაწერილი ის რა ქვია. მოდი ქალბატონი ვიღაც იგი მეგრელი ქალია. ამიტომ ისე კლასიკურად მიდის რომ აღარელი ამხელა. ეს ავტორი დანიელ ჯონკა. კარგია. 50 ვარი თქვენი. ვაგზავნე თქვენი. ჯერ შესავალს გავაკეთე. კი ბატონო. ეგ შესავალს განში არ გამოვაბე. ღარიბი პენსიონერი ქალი. ეს მე ვარ. პენსიონერი ქალი ვარ, ღარიბი და ავადმყოფი, არც ასხვის ივალი მაქვს და არც არა მაქვს გასაყოფი. არც ქათამი გამაჩნია, არც როხა და არც ახარი, არც ღორი და არც აცხვარი რა მაქვს გულის გასახარი. შემოწმებაზე მოვიდნენ, აღმიწერეს ყველაფერი, თუმცა ქონება არა მაქვს, ქულა დამცა ბევრზე ბევრი. და ერთხელ კიდევ დავწმუნდი, ეს ქვეყანა არის მრუდე, დახმარება მომიხსნას და მაინც ვერ ვის დავემდურე. ჩავთო. ჩავთი. ქრივი ქალი ვარ, მარტო ხელა და მაინც მადლობელი უნდა ვიყო ამ თავრობის, ვაუჩერი დაგვირიგეს. გაიბრწყინეს აურებმა, დემურისთან მიმასწავლეს მოხთანაზღაურება, განათლებული კაცია, თან საქმეზე მორგებული, ხან მკაცრია, ხან მღიმარე, ვაჩე კლიშკა წოდებული. რაც თანხაზე მეკუთვნოდა, გადმომიწყო ყველაფერი, ურიკა და თოხი, ბარი, არ დამაკლო არაფერი, შინისაკენ გავეშურე, ვით ერთგული სახედარი, იარაღები ბევრი მიმაქვს, კაცი დამჩა საძებარი. რაიონში რომ მივდივარ, მომიწევს ჩასვლა, ახლობლების შორიდან მომაძახებენ: რაქენი, ნინაია, კაცი ნახე? არა, პასუხობ მოწყენით და იცინიან. ისე ნიკოლა ზარაბიძეს და კარგია, კარგია, მომწონს ეს ყველაფერი. 100 ვარი თქვენი. ბატონო, ესეც კარგი. ვაგზელებთ თამაშს. ვაგზელებთ. ვაგზელებთ. შესავალი თუ? არა, ახლა პირდაპირზე გადავდივარ. პირდაპირზე 3 2 1 სარვამარტო მილოცვა თამარას, რომელიც რუსის ქალია და რუსულად ლაპარაკობს, რუსულ ქართულად ლაპარაკობს, რადგანაც რუსია. მეც რუსულ ქართულად მიუძღვენი ლექსი სარვამარტზე. ბავშვობიდანვე ხიბლავდა, შენ სოლნიცნაია გრუზია, ნასერცე ცოლად შეგირთო გურია, ნასერცე პალატუზია. ხელში ჩაგიგდო სასაეთ, როგორც ჯამში თაფს ბუზია, ის სრაზუ ჩაში წაფკუნცხა მოგიყვანა კუზია. სნაჩალა ბუტო ნიჩევო რა უთხრა ბედის წერასა, პატომ თანდათან დაუკელ ნარადნო იაზიკ მღერასა, წააგე შენი ნომერი დუმატ ნინა და მაგასა, თანდათან წახტა გრუზია ვაი რა უთხრა ვაინასა, დაგეხატ რუსი რუბაშკა თანდათან უკლებ ჭამასა, ჩასტო ვინოსიშნა სონცე ვალინკის გადანაჭერსა, მოგზულდა მჭადი ლობიო მალე დაგიგდებს მადასა, დომა ნიკაკი პროდუქტი ტოლკო ბუნი. ნიკოლა ზარაბიძეს უკვე მესამე დგავენ. აკა ბოლოს სიტყვა ვერ გადაგონდა ხალხს. ანუ სანდრესო, იყოს რომ რითმაში ვიგძენი სტილში პუშკინისა და ვაჟახშაველას. აი საოცარი სინთეზი. მაგას თუ ჩემს სასიამოვნოდ ამბობთ, არ ვიცი. მადლობა, თუ არადათ. ისე, დედა მყავს უკრაინელი შევჩენკოს გვარის ქალი. კარგი, 200 ლარი თქვენია. წინ 400 ლარია. და მაინტერესებს რას ვიზამთ? ვითამაშებთ 400 ლარზე თუ გავჩერდებით 200 ლარზე? რა ვიცი რა. ბევრამეში არ მიმართლებს, მაგრამ მე არ გადავა. თითქმის წუთი ამოიწურა. მე ვალდებული ვარ გითხრათ. წინა 200 ლარიან თამაშზე თითქმის მთელი წუთი ამოიწურა და გადავრჩით. მაგრამ ეხლა ამათი გაღიმება და ისეთი რთული. ახლა არა, ეს ვრცელი პროგრამაა. მარა თუ გამიმართლა? ანუ გავრისკოთ? გავრისკოთ. ავრისკო. მარიო ჩიმაროს. წინა სიტყვაობას წინარი მარიო ჩიმაროს. ეს ლექსი. მარიო ჩიმარო მსახიობი რომ იყო და კინოში და აი ქალები რომ უგზანიდნენ წერილებს და მთელ ამბებს რომ მარიო ჩიმაროს. მიყვარხარო და 9000 გადმოვალო. 9000 გადმოვალო და მოვალ და კისერში ჩეგეფუნჩხებიო რომ უწერდნენ ლექსებს და ერთ მაგალმა მაგაზე ტელევიზორის მეიგო. ხო და მე ეს ლექსი დავწერე. ყოველ შემთხვევაში ეს ლექსი უფრო ცელია და გძელია, მაგრამ მე მოკლეცა მოგიღეთ თქვენ. აჰა. კიდევ ერთხელ სანამ დავიწყებთ, მე მინდა ბოლო ჯერ გავარკვიო. თამაშობთ, ხო? თავი თამაშებ და რასაც. არ გეშინი. წარმატებებს გისურვებ წინ 400 ლარია? მე მიყვარს აი ლექსი. 1, 2 და აი 3.
لکس گیتر دم میس مینه که قنیس نکه با ماریو کیاری پیکرو وینات رو مشنیستن اکماریو لامازی که خر مگرام را اتوینشی گیبر اوس کاریو آرتسول ز پیکرو پارتسول ز رومیکو خیرسیک ماریو آروارگا شنی داستنا متاد لامازو ماریو سینجاره بیشه ویزینو تو امراولوت شنی گواریو مس میسرم ساخیو بیخار ماینز گره ویام باوشی ارت سایدوم لوس گاگاندو بگوشین گینات رق آناشی تو خیت سنتیمیا دامارگلاد سیت فسگان ویکام ترالیو خیریانا دوست سادیلو پخش از لیوس دوار کالیو تو دا پیکت دا مستوم رو داغ براو زورگیز کاریو داز مورات شگه گبه بی تو خیت مزادم اکس ماریو ساگاموس گاج میو کینزی سمارز دیلیت خمل پورز چایو ارت سیزابلا ساخسنه بارت داغ مگینده با کالیو اوسیز مرو داغ زینه با داغ بینده با توالیو გავაგზავნოთ, გავაგზავნოთ, დარჩენილია 15 წამი. დავამთავრე. იქნებ რამე კიდე მოვასწროთ. თორე არ ეცინებათ. რაფაელ ჯიმოს დამთავრდა? დავამთავრდა. ისე გაგული დამწყარო. რატომ ახლა იგეზე თუ გაგეცინეთ, აგენზე არ უნდა გაგიღიმებოდნენ ვერ კინძის მარს ვაჭმევდი. მარიოს. ეცინებოდა? მე ვფიქრობ რომ მეტად მეორე ლექსი მოისმინე და რაღაცა კიდე ისტორიას ან რაღაცა განსხვავებული რაღაცას ველოდებოდი და განსხვავებული ყავა ახლა ისხვაებოდა მილი ვერ მოგვარაც ახლეს არიო ჩიმამ რომ ჩიმამ რომ გავწიდა ვერა ასიდან მე თავიდან უძულია კარგებს ამბობ არის ნერვიულად გამოტანა თქვენ კიდე შეგიძლია გესტუმრო აპლოდისმენტები გავაცილო რაც მე წავიკითხე ახლა გამოსვლაზე ჩემს გამოსვლაზე ეს სპეციალური მონაკოლი ანეკდოტები კი არისო ეს იყო რაც მე ცხოვრებაში შემეხო და რაც მე მინახავს აი ჩემთან მოხდარი სპედაგი ამბები იყო სპეციალურად არ გაიცინეს და თანხის გარეშე მივდივარ რაზეც ძალიან ნაწყვეტია ნახოთ აბა რა შემოგთავაზებს შემდეგი დუეტი მონაწილეთა დუეტი ლაშა ბაბუხადია და გიორგი მეძმარიაშვილი აპლოდისმენტები გამარჯობა გამარჯობა მეძმარიაშვილი რომელი ბრძანდები თქვენ ბრძანდებით მეძმარი ხო ეგრეც ვიფიქრე რომელიო მეძმარიაშვილი აკეთა აკეთა შესაბამისად ბაბუხა ჰობი ბატონ ლაშას ბატონ ლაშას თქვენ ემზადებით შესაბამისად 40 წლის ქალიშვილის დიეტა თუ რა რაო ლიზეტა ლიზეტა ესე გამლიზეტა ლიზეტა არის ჰობი ვინ არის მაგ მხოლოდ მე გიომდა ლიზეტამ ვიცით აი კი ბატონო რომანია რა მე როიცოდი საზოგადოებამ რა უხსნათ ეხა აქ რა წერია ნო გიორგისაც და ნო საქო ქუთაისი განათლება აგრეთვე სახელობის უნივერსიტეტი საქმენო ლაზღანდაროფ ესე მუშაო ლაზღანდა ვინა დირექტორ თქვენთან ვარ შეუცვლიათ ჰობი 40 წლის ქალიშვილი ლიზეტა საყვარელი ცხოველი 40 წლის ქალიშვილი ლიზეტა საყვარელი კერძი 40 წლის ქალიშვილი ლიზეტა აა გამიგე მაგრამ ლაშასთან უკვე სხვა ერთად ძალიან კაცი 40 წლის ქალიშვილი ლიზეტა განათლებაზე უმაღლეს უწერი აქ აღარ არის ლიზეტა ალადი 19 წლის ანუ რა ფერონება აქეთ უფრო მეტია ესე იგი ლაშა არის 19 წლის განათლება უმაღლესი, ესე უკვე დამთავრებული აქვს უნივერსიტეტი. კი ბატონო, 18 წლის ადამიანი. ჰობი 40 წლის ქალიშვილი ლიზეტა, საყვარელი ცხოველი 40 წლის ქალიშვილი ლიზეტა, საყვარელი კერძი არჭა, რა გაჭმევს 40 წლის ქალიშვილი ლიზეტა. რაზე დახარჯავ ფულს 40 წლის ქალიშვილი ლიზეტა? კი ბატონო, მოგები შეხოში რაში გამოიყენოთ ახლა 40 წლის ქალიშვილი ლიზეტა ვერ მიგიღებთ იცით? ანკეტა ნახოთ აბა ერთი კარგით რა ჟანრი იქნება გადაუწერია ჟანრი იქნება ალბათ რაღაცა არის წესები ხო ვიცით დამაინტრიგებელი საფრაზა დაწერილი არის ქალიშვილი ლიზეტა კი ბატონო ნახოთ 3 2 1 პირველ არხზე იმნაირი მაგარი პორნო გადიოდა ეკრანის კუთხეში ყრუმუჩდა გამოსახულების ქალი მხოლოდ ამას აკეთებდა სარში ჩამოსულა მიშამ მარგველაშვილი შემოუთვალა ხოფას კიდირებთ საქართველოს კალათბურთის ნაკრების მატჩის ტრანსლირების დროს ჯამლეთ ხუხაშვილმა იმხელაზე დაახვლა ტელევიზორი სამი საათი ყანყალობდა. კაზანტიფს ისეთი ძმე მარხვა დაემთხვა ყველაზე მეტად სოიოს პრეზერვატივები იყიდებოდა. შუმახერს უკვე სამი თვეა მიქელა მიზდებს და მაინც ვერ დაეწია. ჩემ ეზობელს ისე უჭიდა 50 ლარიანი რო დაეკარგა თამარ მეფე უძახო და აქ ვარ ძიაო. ჩემ ეზობელს იმხელა ყვა აქ ბუხლებამდე წყალში დაიხჩო. ჩემ ეზობელს იმხელა მკერდი აქ ბოდიშ მარაინას ძვები ქვია. კი ბატონო.
კარგია. 50 ვარი თქვენია, ბიჭებო. 50 წლის ქალიშვილი ლიზეტა გვაქვს და აბა ნახოთ რა. 100 წლის თუ იქნება თუ წვეთ თამარს. არა, არა, რა თქმა უნდა, ვიცოდი რა წვეთ თამარს. 3 2 1. ჩემ მეზობელს იმხელა მკერდი აქ ბოდიში პარაიბას ძუძვები ქვია. ჩემ მეზობელმა შობია რომ ისროს, იმდენი წლები დაუარა ბოშ აკვალანგი დაიბადა. ჩემ მეზობელი ისეთი სარმაცია პატა პატას უძახის. მარიხუანას დეკრიმინალიზაციის შემდეგ ანაბანას მამამ პლანი მოუტანა. ჩემ მეზობელის ცოლი ისეთი ტლიკინა მის ქმარს ენას კოცნაშიც ურუნებს. კემბრიჯის უნივერსიტეტის 5 დაბოლილი სტუდენტიდან 2 მარიხუანამ დააბოლა 3 სააკაშვილის ლექცია. ჩინელმა შოთავსავნელმა დაწერა წიგნი სახელად გეტრის ტყაოსანი. ქუთაისში ნინო ქათამაძის კონცერტზე იმხელა ქარი იყო მისამღერზე ნაცნობა ქარმაშტო ორიდან ჩამოგლეჯილი ტრუსიკი მეიტანა. წრიულის ავტობუსში 40 წლის ქალიშვილი ლიზეტას იმნაირი მოტკეცილი ჯინსი ეცვა წინაჯიბიდან რკინის ოლარიანი 23-იანება დახურდავებული ამოიღო. გუშინ ქართული ტრადიციული ტრანსექსუალი ვნახე გედევირიე ქალიშვილობა და ვაჟიშვილობა ერთად ქონდა შეერთებული. ქუთაისში იმნაირი პაპანაკება სიცხებია გიაი ლორწყიანი გია. იტოლ გაიც. კარგი, რა 40 წლის ქალიშვილი ლიზეტა ხედავს, სად იყო დამარხული? სად იყო დამარხული? სად იყო? 1000 ლარზე ექნებოდ კიდე ამათ, უეჭველი. ბიჭებო, 100 ლარი თქვენია. წინო 100 ლარია, რა შევი. ავაგზეთ. აში მომემზადოთ 3. 2. ამატებთ კიდე ერთ კათხას, ხო? 3 2 1. ვისკუტა ის ესე მოკლე ფეხები აქვს, დუნდულებს იამებში ურტყამს. კარმა კარბანშიკები რომ არ არსებობდნენ 40 წლის ქალიშვილი ლიზეტას სექსუალური ცხოვრება საერთოდ არ ექნებოდა. იტალიაში იმნაირი სიცხებია რომის პაპი ხელს მარაოთინ უქნევდა ხალხს. მურმანჯინორიას ლოყები ისე აქ შეყრილი ქალმა რვაკოცა ენაჩო უგეტა. ქუთაისის სექსუშაკი იზაია ისეთი მორწმუნე გახდა ბიჭებს უფასოდ გვაძლევს. აფთიაქში იმდენი წამლები აღარ იყიდება. ურეცეპტოდ ბებიაჩემა კიტრის შავეს ვალერიანის წვეთები უქნა. შუმახერის გასვენებაზე ლიმონათებზე პატარა ორგარიანი ოკები დარბოდე. საქართველოსი წეს იმდენი თხილის ექსპორტი მოხდა 9 ძმა შაურმას იყოფდა. ქართული რეალობა ხელმოწერაში მარგველაშვის იაფარულამამ გაასწრო. გუფა კიგაბიძეს კვილებში იმხელა დაშორება, გუშინკერა ერთი კვირიცი რაჭამა იგი ახსოვს. ქართული ერთგულების ნამდვილი მაგალითი იაფარულამამ 5-ჯერ ხელი ერთი და იგივე მატჩის ბიუროში მოაწერა. ჩემ შეყვარებული მუშაობს აფთიაქში, მაგრამ რა თქინდა 1 სექტემბრს მე რო ურეცეპტოდ არ მაძლევს. ჭორვილაში წეს ალილოზე ბოშები მასტერკარდებით დარბოდნენ. ე ალბათ უკეთესი იყო რამე საჭირო რა სიტყვი ბიჭებო 40 წლის ქალიშვილი ლიზეტაც ვერ გადაგვარჩენდა ვერ გადაგვარჩენდა ხო არა მე ამ კვაციულს ვინა უთხრა რომ კარგი ბიჭები ხარ ძალიან მე ეს ჟანრი ზოგადად მომწონს აი ეს სტილი იუმორის რაღაც ხარტულები თუ რა შეიძლება რა ქვია არ ვიცი უბრალოდ მე ვთვლი რომ ცოტა რაღაც გვაკლდა რა აი რაღაც აკლდა. არა უშავს, იმედი მაქვს, რომ ბიჭები იმუშავებენ, დაიხვეწებიან და მომავალში კიდე გვესტუმრებიან, ხო? ძალიან მოგწონდა. აპლოდისმენტებით გავაცილო. მადლობა. უკმაყოფილება თამაში, რა თქმა უნდა, მეტი შეგვეძლო, ახლა ეს გაჩერება არ ვისურვებ. დონღაც და ჩვენ ისე მოვა. მოდი ნახოთ შემდეგი მონაწილეებს. გიორგი ჯანიაშვილი, აპლოდისმენტებით. Salam Giorgi, salam. Namazeba Giorgi. Namazeba Don Giorgi. 18 წლის არის Giorgi. ურჯანიდან გვესტუმრა. ჰობი აქვს საინტერესო. კაი ანეკდოტების მოსმენა, ათვისება და შემდეგ საჭიროები, სამებრ გამოყენება. აი, ეს არის ყველაზე სწორი დამოკიდებულება ანეკდოტა. სწორი დამოკიდებულება ანეკდოტა. ზოგი რომ მომადა, ქელეხში დაიწყებს მოყოლას. დადო. მაგ ფლასეულს ეგეთ ადამიანს. კი ბატონო. ან რო არ გაინტერესებს და მაინც რო გიყვებია. ხო. ან ისიცი? ხო არის, ახალს რომ მოატყუებენ? და უკვე ისი რომ ანეკდოტი უნდა მოგიყვეს. ვერ გარდიხარ ვერსად. ზერო მაღლა ამოვა. სამარელი ცხოველი, კახური, ინტელიგენტი ვირუკელა. საყვარელი კერძი მწვადი. ნუ ტიპიური კახელია. იდეალური კაცი, ნიკა არაბიძე და ქალი კესო. ეს ჩემი მეზობელია, ის არა. ის არის ჩემი მეზობელია. არა, ეს სხვა არის. ეს სხვა კესო. ფიქრი არა, მისი მეზობელი. მე ვიფიქრე რა იცი. მე იქნება შეიძლება მეზობელი.
კარგი, რა ვიცი, მე წარმოდგენილი ის რომ მიხეილ ბატონს თუ კერამი არ აქვს. შეგვიძლია მასში დავიწყოთ. შეგვიძლია დავიწყოთ გადავიდეთ საქმეზე. გიორგი წესები იცის გულიმიწებს. წესი კანონი. ბატონო. იცის. შესავალი თუ პირდაპირ ჩავ. პატარა შესავალს გავაკეთე. ანუ კახელებზე მაქვს ძირითადად ანეკდოტები. მე ანეკდოტებით მინდა გავაგრძელოთ ჩემი პატარა გამოსვლა. მიხო თავის ცოლის დებთან ერთად წავიდა ზღვაზე და იქ პატარა და ხა ჩართეთ რომ პატარა და აი მიხო ზღვაზე წევს, იბანავა, ამოვიდა დაწვა და მოუნდა სიგარეტი აღარ აქვს. და ცოლის დებთან ერთად არის ამ დროს ზღვაზე წასული. გახსნა ცოლის დების ჩანთა. ამოიღო სიგარეტს ეძებს, ვერაფერი ვერ იპოვა. და იყო ვიბრატორები, ამოიღო დაყარა, კიდე გააგრძელა. ამოიღო კიდე, ვერაფერი ვერ იპოვა და გამოიარ მიტომდა. ესენი რა არისო? ვერა ხედავ ბიჭო, ქვისლებთან ერთად ვიზაგრები აქო. მეგრელის ტუალეტი გაძარცვეს და გამოვარდა გაბრაზებული მეგრელი და ბევრი აწაღებული. და კიდევ ასეთი. სიდიადრის დასაფლავებიდან მიხო მივიდა სახლში და მარნიდან გამოსვლის შემდეგ თავში დაეცა კრამიტი. აიხედა მაღლა თავზე ხელი მოისვა და თქვა: "ასულა უკვე ესეთი ძაღლიზევითო." მიხოს ჰალსტუხი არ უყარდაო. დედი თქვენის ამ ბალზამი ხო გულზე ეხატებოდაო. მეზობელში. აჰაში. რომელი წამოვიდა? დედი თქვენის ამ ზაგაეცილა აი ეს ფრაზა ევასება. кайрима 57 წამი პირველსავე წუთზე გიორგი 50 ლარი კია შენ მაგრამ ხა კარგად დაფიქრე ანეკდოტები არაერთხელ მოდი გინა დაიწყე ანეკდოტები აბა თუ დავამთავრებ დამიჯერე დაამთავრე სტალინზე кай ანეკდოტი აი დამიჯერე ნიკუშა დაამთავრებს რაც არ უნდა დაიწყო ასე რომ დაფიქსდი ვერა მე რაღა იცნობილებს ყოფ ისეც რომ მაშინ ისეთი მოყევი რასაც არ დაამთავრებს რაღაც ახალი ცინცხალი რაღაც რა ვიცი ანუ აგძელებ თამარს თავრეგა არა კაი მოდი აბა დაიწყე ანეკდოტი აბა მარა ვერ დავამთავრე ხო ახლა მე ეხლა მოიგონებ ახლა თუ იგონებ არ ვიცი არა ეხლა არ უგონებ აბა კომუნისტების დრო არის პატრული უთვალთვალებს ერთ-ერთ ბიჭს რომელიც დაჭერაც უნდა რომელიც სულ რესტორანშია გულაობს кейფობს კაი დროს ატარებს და ერთხელაც მივიდა და უთხრა შენ საიდან ამდენი ფული არ მუშაობ არაფერს არ აკეთებს სულ რესტორანში ზიხარ გულაობ და ამ ბიჭმა უთხრა მე ნიძლავით ცხოვრობო. დაამთავრე. არ ვიცი. ა ის ის. ა მე დაამთავრე. ეგ არ ვიცი, მაგრამ რა საქმე? დაამთავრე. ამ ბიჭმა უთხრა სუნიძლავით ცხოვრობ, ხო? ვიცხოვრე და იყავი მე. იმან ახლა. იმას ენა ქონდა, აა გასაოლე. მე როგორ არ მე მომითხარი. ვიცხოვრე იყავიო რა, უცებ რა. ნიძლავით ცხოვრობო. და მიმიტკიცე რომ ნიძლავით ცხოვრობო. მოდი მაშინ 1000 ლარს დავნიძლავდეთ, რომ დილით რო გაიღვიძებო. საჯდომზე უკან ხალი გეკნებო. გაგიჟდა პოლიციის უფროსი. ხო და ფაჯიდა რო გადმოაყენებს. ფაჯიდა რო გადმოაყენებს და იმეს 1000-ში დავენიშნა. აა. აბა კიდე დაიკითხე, ხა ხო ვიცი თუ არ ვიცი. იცი, იცი. ხვათა მასე დაწყებით. ჭიჭიკია და დავიმთავრე. სიკულა არა. კარგია, მოდი გავაროთ სეიფი და უძველი 50 ლარი გადავწერთ. დალიან დიდი მადლობა გიორგი. აი საპოტსმენტები შენ 50 ბარტალი. დალიან. აიგეთ. მე ყოველ ფილიურ ამ გადაცემით ყველას გისურვებთ მომავალში წარმატებას მოგზანდით. შეცადეთ თქვენი ბედი და გაგიმართლებთ აუცილებლად ყველას. წარმატებას გისურვებთ ყველას. ნახოთ შემდეგი მონაწილე რა შემოგთავაზებს. გივი ყველაშვილი. გამარჯობა ბატონო. გამარჯობათ, მოგესალმებით სულ ყველას. იცოს. გენაცოლოთ ხეხი ჩამკარი გუბელას. ეს ხო ისე ხო ეს ვისამ. ხეხი ჩამკარი გუბელას მოგესალმებით სულ ყველას გუბელას. მოგესალმებით ბატონო გივი. მოგესალმებით და გესიყვარულებით. გაიხარეთ ჩემო დიდებულო კაცო. მე გორელი კაცი ვარ. სტალინი მიყვარდა და მეყარება. ახალგაზრდებს გაუფუჭეს გონება. ის კაცი ამასავე საკუთარ თვითნები კერდაძე და ერთი უნდა დავაღიღინო იმაზე თუ უფლებას მაქვს. რა თქმა უნდა. მე დავეთხელ მერცხლის ფრთები შემასხარ. საქართველო უცფად შემოვიარო.
გადავხედო ახალგაზრდა გორელებს მეც იმათი სიტყვა გავიზიარო გადავხედო ახალგაზრდა გორელებს მეც იმათი სიტყვა გავიზიარო მოვიაროთ ველები თუ ქედები ყვავილები მაღნერები ფერადი დაღუპილი მეომრების სახელით მოვიგონო ჩვენი დიდი ბელადი დაღუპილი მეომრების სახელით მოვიგონო ჩვენი დიდი ბელადი მოდი ძმებო ქალაქ ორზე დვიმღეროთ სადა ჩვენმა სოსომ ფეხი აიდგა და სადაც მისი სიყმაწვილეს თესია სადა ჩვენმა სოსომ ფეხი აიდგა და სადაც მისი სიყმაწვილეს თესია მოვიაროთ ველები თუ ქედები ყვავილები ბაღნარები ფერადი დაუბილი მეომრების სახელი და მოვიგონო ჩვენი დიდი ბელადი მე მგონი სტალინი ბრუნავს საფლავში. ესე მგონი. კარგით, ბატონო გივი, სასიამოვნო რომ გვესტუმრეთ. იგინაცვალე. გვაპატიეთ რომ სტალინზე ჩვენ არ ვართ ესე შეყვარებულები, მაგრამ რა ვქნა. იმედია სხვა სასაცილოს ნახავთ რამეს დღეს. თუ გინდა პუტინზე ვიმღერო, თუ გიყვარს პუტინი. არა, პუტინი სამიყვარს პიცებში. აი გადასვლები იყო სტალინი. ჰობი გაქვთ ყველა კარგი საქმე მომწონსო. კი. ანუ ყველაფერს აკეთ. ყველაფერს. კარგი, რა ვიცი მე ბატონო გივი, წარმატებები მინდა გისურვოთ, შეგვიძლია დავიწყოთ და იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ბატონო გივი, წესები ვიცით? კი. შესავალი თუ პირდაპირ? თუ თქვენ გიცხერით ჩემი დღენიდან როლი, აბა რა რას უცხირო ტელევიზორზე, მიყვარს ეს კომედი შოუ, მიყვარს ვანო შოუ და მიყვარს ტატიშვილი როა. დანაჩერეთ ის დაიჭირეს, ეს დახრიტეს, იმასაც ცემეს, ამას რას უცხირო? თქვენ გიცხერით სულად. გაიხარე, დასწელი უნდა გიცხიროთ კიდე. ეს შემდეგ. ეხლა მადლობა. შესავალი თუ ჩართო? აა, შესავალი. ჩემი დღენიდან როლი მანქანაზე დავბერილა. სასან დავალებე თავი. კარგი ფეხბურთელი და კაი მოჭიდება, მანამ გინებას დაუწყე, მანამ უნდა გაიქცეს. მანამ ის მეგოკლადი გავანებე თავი. აღარ ხო. ჩნობ შოფრებს გორში. მავის ვიცნობდი ახლა პროფესორი ხო? ჩართო? ჩართე. სამიორეთ. ქენკაძე შოთა ავტობუსზე მუშაობდა. ხურვალეთის რეისი ქონდა. იქიდან რომ მოტრიალდა ღია ფანჯრებში შეფრინდნენ ჩიტები. ო, ქალე მატეხეს წივილი. აი, ვაი, ჩიტები, ჩიტები გადმოხდა იმასაც უფუთფუთებდა თავში და დახურა ფანჯრები, ქალემაც უშველეს, დაიჭირეს 4 ჩიტი და შეისვა კეკიროზიან ქუჩში. გაქონდა ფუთფუთი კაცო და ჩავიდა ავტოსადგურში, გადმოვიდა და ქალებიც წავიდნენ, რა თქმა უნდა და ხანიმას წაცხო, ხანიმას წამოცხო შოფერებს რა არის რომ უთხრას ვიღაცამ რომ შენ მართლა აფრელო. ხო და მერე ბოლოს ერთი თავი ძმა კაცო იმის დედავატირე თუ შენ მართლა აღარ აფრენდო მოიხადა ქუდი და 4 ჩიტი გაფრინდა და დაწვნენ ძილსა ხალხი საიდან დაიჭირა საიდან მოიყვანო კაცო აი بس ნიკოლოზი გაიღიმა ხო კარგია ნიკოლოზი გაიღიმა უსაყვლო დიდი რაფერი იქულა ყოფილიყავით 50 ვარი ჩვენია. რას ვაპირებთ ბატონო გივი, თამაშობთ ასლარზე. აბა მარადი ჩამოვიდი კიდენ ახლა. ბატონო 50 არ არის უდი. ჰა. არა 100 ლარი უგეთესია. იქვე 1000 ჯობია, მაგრამ. ჩართო დრო თუ შესავალი. ჩართი. 3-2-1. ქიმერიძე გერმან ატენელი კაცი იყო. ატენში რო შევდივართ ფურნელოა იქ პატარა დაბლა, პატარა ბაღვენახევი თაქს და კაცი მოვიდა იქ, რომელსაც პური უნდა ეყიდა და გადაიარა იზი ალბათ შარძე რავი რაზე გადაიარა და ეს გერმანა დაждებს ჯორცხენას დედალი ჯორცხენა ყავდა ვერ იჭერდა ხოლმე როცა უნდა შეება ვერ იჭერდა ხოლმე და დაждებს ამ ჯორცხენას დედალი რა იყო დაარქვა ლუბა ლუბა ერქვა ლუბა შენი ჭირიმე ლუბა გენაცვალე ოღონს ახლა დამნებდი ლუბა ოღონს ახლა მასიამოლე ოღონს ახლა ნუმაწვალე ლუბა შენი ჭირიმე აქეთ იქეთ და კაცი იქა რომელიც გადავიდა იქით არა ურსუგდეს კაცო და სუ ბალანი ეყრება ტანზე კაცო თურმე იმისავსა ლუბარქმევია კაცო ჩემ ცოლ ხوار დაიდესო ამში და კაცო გაჩიტა ეს ფოთლები გაჩიტა თურმე და გაახედა და რო დაიჭერა ჯორცხენა და ეგრე ლუბა შენი ჭირიმე ლუბა შენა და შენა მოგიწყდა ოჯახი წინადაწავით ეს მე მეგონა ჩემ ცოლ დაიდესო აი გაეცინა ნიკოლოს გაეცინა
გაეცინა. რა ყვილა კაცო ეს ლუბა? ხო და ლუბა ერქვა დედა ჯორჯს ხელაღავდა ლუბა ერქვა და იმის ცოლსაც ლუბა ერქვა იმას ეგონა ჩემს ცოლს და დედა. ცოლსაც და ჯორჯს ხელსაც. ცოლსაც და ჯორჯს ხელსაც. ასილარი თქვენია გილოცა. ეგრე. წინო რასილარი? თამაშობთ? თამა მარა უყვა თუ ასილარი. თქვენება. მეიტრე. ოებზადოთ. 3 2 1 ხაშურის რაიონში არის მეფუტკრეობის კურსები. იქა გაგზანეს ხეობიდან მე ხეობაში მუშაობდი შოფრად და იქიდან გაგზანეს ორი ადამიანი შატაკიშვილები კურსებზე. ერთს ნათელი ერქვა და ზედმეტ სახელი ბატა ერქვა. ბატივი დადიოდა მართლა ბატივითა და სუხო გაკვეთილები არიყო რა. რო დაირეკა ზარი მივიდი ეს ბაძბათი მივიდე რო შევიდა ფოიეში შევიდა მე გაიარა და ბოდი შეხდი და ერთი მაგრისა დააძახა. ორ შაფათი, სამ შაფათი, ოთხ შაფათი, ხუთ შაფათი და ესე მიდის თანა. ხო და მოიხედა უკანა და მასწავლებელი მიზდებდა ქალი. მასწავლებელო, დიდი ხანია მომდე, ორ შაფათს აქეთ, ნათელა, ორ შაფათს აქეთო, ის რა იძახდა ეგრე. ორ შაფათს აქეთ მოგდეო და მაგისი დამთავრდა. გავაგზელოთ, არ გაცინებიათ, გავაგზელოთ. იქნებ რამე მოასწროთ. აკ. ე, ამოიწურა სამწუხაროდ ერთი წუთი. ერთი წუთი ამოიწურა. რა ვიცი, ბატონო გივი, გავრთხილებდით, იქნებ, იქნებ, იქნებ. აი, ახლა. მაგრამ გარისკეთ, გარისკეთ და გარისკე იმითვირო რომ ვერ გავაცინეთ. 100-ია. დიდი მადლობა რომ მობრძანდით. ახლა. როგორც უნდა, გინდა გაიცინებენ, გინდა შედარ დაიძებენ. ეგრეა ვიცი და ახალი ვერტო. რაღაც კარგად დადებ, დაბოჭებდი თავს. მე რასაც ვთქვი, იმაგაზე გორში ხარხარეთი ხოცებია და ესენი დამოუჭდება. დამოუჭდება, არ უნდათ, როცა არ უნდათ არ გაიცინებს. როცა უნდა გაიცინებს, მე რა ის ვარ არიფი და არ მესმის ქვეყანას ვარაფი. ეგრეა. აი ეს, გინდა გაგეცინებათ, გინდა რაო? რაღაც სერგონი ორჯონგიძეზე ველოდებოდის შემდეგ სიმღერას. ხო, ხო. შეგრძნება მქონდა. მაგრამ ვერ ეღირსე. ანუ იმაზე ფიქრობდი უფრო და. მოდი აბა, შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა. რა ვიცი, მე ვიხედავთ იმისა, რომ რამოდენი ადამიანი გულდაწყვეტილი წავიდა და მე ვთვლი, რომ ჩვენზე არ უნდა დაწყვეტოთ გული არანაირად. მე თვითონ მაინც ძალიან კარგი გადაცემა გამოგვივიდა. ნუ რამოდენი ადამიანი, ნუ ბოლო გამოსვლელი შეგვიძლია გამოვყო და პირველი გამოსვლელია უცილებლად თუ რა გამოვყო ბატონი ზვიადი ხო? აბულაძე. ზვიად აბულაძე, კი ბატონო. ხო, ძალიან საინტერესო ადამიანი იყო. ძალიან ისე შემოგთავაზა ჩვენი ქართველი მომღერლების პაროდიები, რომ მეც და შემოც საკმაოდ კარგად ვიცინეთ, ვიხალისეთ ყველა დროულად დაამთავრეთ წავიდა. დაგვიბა რომ კიდე გამოვივლით სეიფი არ დამიცარიელოთო. რა ვიცი, მადლობა მინდა ყველას გადაუხადო კიდევ ერთხელ მომზანებისთვის და რა ვიცი, წარმატებები და მომავალში ცვლოდები თუ კი ვინმე შეგმოწ. მე დღეს განსაკუთრებით ეს ორი ახალგაზრდა მინდა ავნიშნო, მეთაც კარგი პოტენცია ჰქონდათ ისეთი და მე ვიტყვი რომ აი ასაკოვანი ადამიანი როცა ჩვენთან მოდიან კარგი იქნება თუ გაიხსენებენ თავიანთ ახალგაზრდობას ან ახალგაზრდებსაც დააკვირდებიან ხანდახან, იმიტომ რომ ხანდახან რაღაცა გულისწყვეტა არის ხოლმე, რომელიც არის თითქოს არაადეკვატური თავისებურად, ანუ და მე მგონი უფრო ღიმილზე და გაცინებაზე და სასაცილო ისტორიებზე უფრო კარგი იქნება აქცენტი იყოს, ვიდრე მაგალითად რაღაცა გასული საუკუნების წინ არსებულ პოლიტიკურ და ასე შემდეგ თემებზე თუ კიდევ რაზე. აბსოლუტურად რა ძალიან უცნაურია ჩემთვის. მისაღებია, მიუღებელია, ეგ უკვე დებატებში გადავიჭრებით ამ შემთხვევაში. ეს უკვე სხვა გადაცემა, მაგრამ ელემენტარულად არაადეკვატურია. კი ბატონო, მესმის. რა შემიძლია? მიუღებლობაზე აღარ ვსაუბრობ. მადლობა თქვენ, რომ ხართ ობიექტურები. მადლობა თქვენ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა ყველას. და ძალიან გთხოვთ, მე მილიონეთ არ მეზარება კიდე ვიტყვი, გაითვალისწინეთ ამ ადამიანების რჩევები. ნუ გწყინთ, აქ ფასდება იუმორი. სიცილი არ გვეზარება, ფული სავსეა. ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის.